ესე იგი თქვენ ვერ ასაბუთებთ თუ რატომ უწოდეთ მას პროჭი? დალე გერაცვალე მაგას რა დასაბუთება უნდა კაცო? კარგით, მაშინ გრძელდება ток შოუ ფისობოტკოველთან ერთად. შეგახსენებთ რომ ჩვენი გადაცემის მთავარი თემაა პროსტიტუციის ლეგალიზაცია ქვეყანაში. გისმენთ ბატონო კოკა. დიდი მადლობა მოწვევისათვის, მივესალმები მაყურებელს. მე ადრეს თქვი ქალბატონო ფისო და ეხლაც გავიმეორებ რომ პროსტიტუციის ლეგალიზაცია მოაგვარებს უამრავ პრობლემას. ჯერ მარტო უმუშევრობა შემცირდება სამჯერ. მამა თუ ყურე რა, რე ზოტიელობენ რა. ესენი ცირადებები არიან ქალბატონო ფისო, მე გახსნიან აროსკი ბოებს. ამ ბორდელებს თუ რაღაც საზიზღრებს და ისევ თავიანთ ნათესავებს დააკმებენ იქ. კარგით, მე მაინტერესებს რამდენი იქნება ბატონო კოკა ამ სფეროში დასაქმებული სექს მუშაკის ხელფასი. დიდი მადლობა ქალბატონო ფისო ამ კითხვისთვის. აქ არის კონცეფცია და თქვენ თუ ჩაიხედებით, ნახავთ რომ თვიური ხელფასის სექს მუშაკის იქნება 3000 ლარი. ეს პირველ ეტაპზე, შემდეგ გაიზრდება. მერე კონკურენციას რას უშვებით? ბატონო? რა ბატონო? კონკურენცია როცა გაიზდება, ჩამოვლენს სექს მუშაკები სხვადასხვა ქვეყნიდან, მოსკოვიდან, ტაილანდიდან, ტაივანიდან, საფრანგეთიდან, იქიდან, აქედან. მერე მაგას გაუწევს ქართველი ხალი კონკურენციას? ის ვიტრო ირინა რომანი ესეთი, ან ის კიდე რა ქვია მაგას? ნანანა. ხო? გუდგურანანა, თუნდაც. დაიწყება მერე აღრევა, ჯაღრევა რაღაცა. მე არ დაუშვებ. თუმცა მე ვინ ჩემი ბაცო, ქართველიები თქვენ ჩემი ფიფას გელიმაყურებთ, ჩვენ არ დაუშვათ. ესეთი საზიზღრობა. დაბალოს მინდა დავზინო. რა ქართველი მამაკაცი? ვაჟკაცი. მეძავში ფულს არ გადაიხდი. რატომ? არა, აქვს ბატონო და იმითო. თუ დახორციელდება ეს რეფორმა, მას ეკნება ამის საშუალება რომ დაიხდეს. აი სწორედაც რომ ეკნება. მე შენ და მაშინ დაიწყება ის უზრდელური რაღაცები, არც მინდა ჩემი პირიდან ამოვიდეს. რა ქვია მაგას? მორალური სექსი თუ რაღაც ჯანდაბა რომალი რა. არ გაგიგიათ რა ენა წახდეს, ერი დაეცესო. თუ ასე ციტატებზე წავიდა ლაპარაკი და გამოთქმებზე, მაშინ ისიც გაგიგიათ რომ ყველამ თავის ბოზმამინდას მიხედოს. პირადად მე და ჩემი არასამთავრობო ორგანიზაცია ვიზრუნებთ რომ ამ პრობლემის გადაწყვეტის დროს დავიწყოთ არა ჩემი ბოზმამინდით, არა ქალბატონი ფისო ბოტკოველის ბოზმამინდით, არამედ პირველ რიგში თქვენი ბოზმამინდით ბატონო. მე ის თქვენი ეგრეთ წოდებული ინიციატივა? რა ჩვენი? თქვენი ხო, თქვენი. რა ჩვენი? სწორედაც რომ თქვენი. რა ჩვენი? რა თქვენი და თქვენი დედა მე ძალიან გთხოვთ ბატონო, მე იცურებული ვარ რეკლამაზე გავიდე, რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდები. ანუ კორექტულად ბატონო, ძალიან ტვინი ამეხადა ხალო რა. აღარ ვიცი რა ნახე ები დამემა. ცხოვრებაში თავი არ გამომფრიალებია. თან ნახე საშკემ რა გამომიგზავნა. აი ჰოლანდიიდან და გავდა. знаешь как правильно тривается? Как эти дырочки везде, понимаешь? აი ძალიან მაგარი ქუდია რა. კი კრეატივნია ეს და. ალო. გადინა ხალო რა. რა უნდა წამოვაყალო კაცო, არ მოვდივარ მეთქის სახში ხო გითხარი? არ ცხვალ, არ ზეგ. ვაფშე არ მოვდივარ, წადინა ბავშვებს მიხედე და ნუ ამიკელი. Посмотри на него, а? Как женой разговаривает. Как женой ки ара, шენი ძალით კონსერვატორი დედა. არავის არეშინი, არა. შენ ბიჭო, გიჟი ხვალაც შეგდა საფურები კეთია. ამერიკა, ევროპა მოიარე ყველაფერი იმის გამო, რომ დავიდე, რაღაცა გრანტები ავიღო და ორი კაპიკი შენაირა მოვახმარო შენა. უნდა მოსწოყარ შენ. შეგიდე, ორი სიტყვა არ უნდა ვთქმები, ნო ვერ გავიგე. სუ ამას ალაპარაკებ. შეგულები ხარ თქვენ. არავი ეგ ობიექტურობა. მე ჟურნალისტი. ჟურნალისტი ჩემი ფეხები ხარ შენ. არა, დოქტორები რა. აი ახედა. არავი შენ საპატიებ. ხო, შეგულები. გადი უბირაისა. უბირაისა. დაიდე, მე გამიდიოთ, მარა. დაუჩინეთ. ეჩინეები ხარ. მე თქვი და ძალიან დეგენერატია, მე თქვი თვალია და გამოიწერეთ ემიგრანტ TV, მოიწონეთ ვიდეო და გაუზიარეთ სხვასაც.